am tot epșii aici sunt tavrovis, xdom mai izgheba pirdapir etershi urtavt tornik erijvatses. Mogesalmebit, vajam ektra auriata zozdasam cez, zalia mishnolovania, agmishnot, is konkretul shedegebi, romelis guaks, clis, cerishi, pirvelat, autonomiul Republicii Nertma, biudžetma, miuahloda, miliardian, nishnos, sakotri, Republicul ma biudžetma, shedgina, shvida, sotstexi, milioni, lari, rats, hutcher, agemateba, auriata stormetlis, biudžets, da, ძალიან ბევრი მიმართულებით, წარმატებული წელი იყო, მნიშვნელოვანი წელი იყო, კიდევ ერთხელ მსურს მოგილოცოთ, რომ ჩვენი ქვეყანა ევროკავშირის კანდიდატი სახელმწიფო გახდა, რაც არის შედეგი ეფექტური და სწორი მუშაობის, მთლიანად ხელისუფლების და ეს მნიშვნელოვანი პროექტები, რომელიც ხორციელდება, როგორც Autonomiuri Republicii, ასევე განსაკუთრებით ცენტრალური ხელისუფლების დიდი მხარდაჭერის შედეგია. Და შესაბამისად 2023 წლის ბოლომდე ერთხელ აღნიშნო ის კონკრეტული მიმართულებები, რომელიც გვაქვს დაგეგმილი და ასევე რომელიც გათვალისწინებულია 2024 წლის ბიუჯეტში. Ჩვენი მთავრობის ხელისუფლების მთავარი ამოცანა გახლავთ ადამიანებზე ზრუნვა და ეს არ არის მხოლოდ უბრალოდ ნათქვამი სიტყვები, ეს გამოიხატება ყველა იმ პროექტის სოციალური პროექტების მხარდაჭერაში, რომელიც მნიშვნელოვანია აჭარის მაცხოვრებლების კეთილდღეობისთვის, მათთვის უსაფრთხო გარემოს უზრუნველყოფის კუთხით. მიმართულებით აღვნიშნავ, რომ ბათუმის მერიასთან ერთად ვახორციელებთ მნიშვნელოვან სახელმწიფოებრივ პროექტს ბათუმი ავარიული სახლების გარეშე, რომლის ფარგლებშიც ათმისამართზე მიმდინარეობს ახალი უსაფრთხო საცხოვრებელი ბინების მშენებლობა და 400-ზე მეტი ოჯახი მიიღებს თანამედროვე საცხოვრებელ ბინებს ძალიან მალე. ასევე ვასრულებთ ოცნების ქალაქის პირველი ფაზის მშენებლობას, იქ დაკმაყოფილდება 582 ოჯახი და ასევე მეორე ფაზის ფარგლებში, რომლის განსახორციელებლადაც 10 მილიონ ლარზეა ზოგადად გათვალისწინებული, ხოლო მომავალი წლისთვის 17 მილიონი ლარი. აბსოლუტურად ყველა ოჯახი იქნება დაკმაყოფილებული. აქვე აღნიშნავ, რომ 12 მისამართზე მიმდინარეობს ავარიული სახლების მრავალბინიანი კორპუსების გამაგრება, შესაბამისად 600 ოჯახი გააგრძელებს უსაფრთხო გარემოში ცხოვრებას. ასევე დღეს მთავრობის ხდომაზე წარმოდგენილია შესაბამისი განკარგულების წინადადებები, რომლის ფარგლებშიც, კერძო დეველოპერების ჩართულობით, 70-ზე მეტი ოჯახი მიიღებს ახალ თანამედროვე საცხოვრის. ასევე მსურს აღნიშნო, რომ ბიუჯეტის ფარგლებში გაზრდილია დაფინანსება აბსოლუტურად ყველა მიმართულებით და ძალიან მიხარია, რომ განსაკუთრებით ჯანდაცვის და სოციალური პოლიტიკის ნაწილში გვაქვს არაერთი სიახლე. შევძელით, რომ პრაქტიკულად ყველა ძირითადი სამედიცინო საჭიროება მოქალაქეების იყოს დაფინანსებული აჭარის ბიუჯეტიდან. ამ მიმართულებით აღნიშნავ, რომ ვიწყებთ გულის ქირურგიის სრულ დაფინანსებას, ასევე იზრდება დაფინანსება ავთვისებიანი სიმსივნის დიაგნოზის პაციენტთა კვლევების და შესაბამისი სამედიცინო მომსახურების მიმართულებით, ასევე უშვილობის პროგრამა, რომელიც პილოტურად დავიწყეთ აჭარაში, გაფართოვდა შესაბამისად პედაგოგებსაც მიეცემათ შესაძლებლობა აღნიშნულ პროგრამაში ჩაერთონ. ასევე იზრდება დაფინანსება ეკომიგრანტებისთვის საცხოვრებლით უზრუნველყოფის კუთხით და მომავალ წელს უკვე დაგეგმილია, რომ 120 ეკომიგრანტი მიიღებს შესაბამის დაფინანსებას საცხოვრებელი სახლების შესყიდვის მიზნით. გაიზარდა დაფინანსება ასევე სპორტის მიმართულებით, განათლების მიმართულებით და მსურს გაგაცნოთ გადაწყვეტილება. მოგეხსენებათ, რომ სპორტული მიღწევებით გამორჩეული წელი იყო აჭარისთვის, ასე რომ
მივიღეთ გადაწყვეტილება ლერი აბულაძეს, ჩვენ სახელოვან მოჭიდავეს, გადაეცეს ბინა შესაბამისი ფონდიდან და ამით დაუფასოთ მას ის შედეგები, რომელიც აქვს მიმდინარე წელს. ასევე კიდევ ერთხელ მოხარული ვარ, რომ ბათუმის ოსკარ ვესანის სტადიონზე ჩვენი ქალაქის გუნდი კიდევ ერთხელ გახდა საქართველოს ჩემპიონი და რა თქმა უნდა მსურს მათ უსურო შემდგომი წარმატებები. Განათლების მიმართულებით არაერთი მნიშვნელოვანი სიახლე იგეგმება. 132 მილიონ ლარს შეადგენს აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს დაფინანსება. შესაბამისად იგეგმება ახალი სკოლების მშენებლობა, 7 ახალი სკოლა აშენდა ბოლო წლებში. Და ასევე მინდა აღვნიშნო, რომ 2003-2012 წლებში არც ერთი სკოლა არ აშენებულა ბათუმში. შესაბამისად ჩვენ გავაგრძელებთ ამ მიმართულებით ძალისხმევას, რაც იქნება ასახული როგორც სამინისტროს შესაბამის ამოცანებში, ასევე რა თქმა უნდა ბიუჯეტის დაგეგმარების დროს. აქვე აღნიშნა, რომ იზრდება დაფინანსება კულტურის სფეროს მუშაკთა წახალისების, მათი მხარდაჭერის კუთხით და ასევე გაიზარდა დაფინანსება სპორტული ფედერაციების კუთხით, ასევე საპრიზო ფონდები. შესაბამისად შედეგებიც მეტყველებს, რომ კიდევ უფრო მეტი მოტივაცია აქვთ და სტიმული სპორტსმენებს. ასევე მინდა აღნიშნო, რომ ინფრასტრუქტურის განვითარების კუთხით სპორტული ინფრასტრუქტურა მოქვს ხელმძღვანელობაში 36 მილიონ ლარზე მეტია გათვალისწინებული მომავალ წელს და პრაქტიკულად ყველა მუნიციპალიტეტში იქნება ახალი სპორტული კომპლექსები, რაც მისცემს საშუალებას ამ სფეროში ჩართულ ადამიანებს, როგორც მომზადება, ასევე საერთაშორისო ღონისძიებები გაიმართოს თანამედროვე სპორტულ სივრცეებში. Და ასევე აღნიშნა, რომ გზების მიმართულებით გაიზარდა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის საგზაო დეპარტამენტის შესაბამისი დაფინანსება და მომავალ წლებშიც გაგრძელდება პრაქტიკულად ყველა დასახლებულ პუნქტში ახალი გზების მშენებლობა. გვაქვს ძალიან ძლიერი ეკონომიკური ზრდა, ორნიშნა ეკონომიკური ზრდა დაფიქსირდა როგორც დასულ წელს 13%-ზე მეტი, ასევე წელსაც ყველა წინასწარი მონაცემებით ზრდა იქნება ორნიშნა და რა თქმა უნდა ამ ზრდის ერთ-ერთი განმაპირობებელი ფუნდამენტალური ფაქტორი გახლავთ ტურიზმის სწრაფი აღდგენა. სრულად არის აღდგენილი ტურისტული ნაკადები, გასულ წელთან შედარებით გვაქვს 25%-იანი ზრდა აჭარის კონტექსტში. შესაბამისად 4 მილიონზე მეტი ვიზიტი განხორციელდა აჭარაში და 4-ჯერ არის გაზრდილი ბოლო 11 წელიწადში ტურისტული ნაკადების რაოდენობა. ასევე ძალიან მდგრადია შემოსავლები ტურიზმიდან, რაც გვაძლევს საშუალებას ბიუჯეტი დაგეგმოთ შესაბამისად და ყველა იმ ძალისხმევით, იმ ღონისძიებებით, რომელიც მიზნად ისახავს ახალი ტურისტული ინფრასტრუქტურის შექმნას, ახალი ტურისტული ლოკაციების მოწყობას. ასევე აღნიშნა, რომ მაღალმთიან აჭარაში გვაქვს მნიშვნელოვანი ზრდა, ტურისტული ნაკადების 20%-იანი ზრდა. შესაბამისად სწორი მარკეტინგული ძალისხმევით და საიმიჯო ღონისძიებებით შევძლებთ, რომ აჭარა ნამდვილად გადავაქციოთ 4 სეზონზე მიმზიდველ ტურისტულ მიმართულებად. და ასევე სურს აღნიშნო, რომ გავზარდეთ დაფინანსება სოფლის მეურნეობის სამინისტროს კუთხით. მოგეხსენებათ, რომ გაორმაგდა არასტანდარტულ ციტრუსზე სუბსიდია. ასევე სურს ბატონ მინისტრს კიდევ ერთხელ თხოვოდა დავავალო, რომ მაქსიმალურად ვიმუშაოთ ექსპორტიერებს და შევძლოთ, რომ წარმატებით ჩავატაროთ ციტრუსის სეზონი. აქვე აღნიშნა, რომ ჩვენ მომავალ წლებშიც გავაგრძელებთ ფერმერული მეურნეობების მხარდაჭერას და ასევე კონკრეტული აგრობიზნესის წინადადებები, რომელიც არის სხვადასხვა რაიონებში, იქნება მხარდაჭერილი აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ბიუჯეტიდან. რა თქმა უნდა, შედეგები გვაქვს არაერთი მიმართულებით და ახლა უკვე ამ პერიოდში ჩვენ უნდა შევძლოთ იმ განხორციელებული ღონისძიებების გაკეთებული საქმეების შედეგი იგზნოს თითოეულმა ადამიანმა, თითოეულმა აჭარის მაცხოვრებელმა. Და ჩვენი ყველა საბოლოო ამოცანა უნდა იყოს, რომ არა მხოლოდ ტურისტებისთვის, პირველ რიგში ჩვენი მაცხოვრებლებისთვის აჭარა იყოს როგორც საცხოვრებლად, ასევე სამუშაოდ მიმზიდველი
adgili, kidev ertkhel madloba gatseuli sakmianobistvis da gisurvebt shemdgom tsarmatebebs. Ekhot khot rom gadavidet. Usmendit tornike rijva.